დანის საპრდიელმა მოთამაშეებმა და კვლავ არის კონშეტევის შანსი. მესამე დამატებული წუთი წამოიწურა. ინჩგია იქითხება გადაცემა ახვლედიანის მიმართულებით, გაკეთდა ეს პასი. დასწრებაზე ვინი თამაშებს? უკეთ ახვლედიანი და ძალიან მიუახლოვდა საპრდიელ კვლავ გამარჯვებას. ორი ბურთით გავიდა კვლავ სტუმარი გუნდი წინ. დილან თელი შემადგენლობით უკვე შეტევაზე ფიქრობდა და ინჩგიას გადაცემის შემდეგ დასწრებაზე კუჩერენკოს აჯობა თორნიკი ახვლედიანმა და გაიტანა გოლი დღევანდელ შეხვედრაში. 1-3 სანტრედიას შეგვიძლია ალბათ უკვე მიულოცოთ ეს გამარჯვება ორბურთიანი ჩამორჩენის აღმოფხვრა. ძალიან რთული იქნება რა თქმა უნდა დარჩენილ უკვე ორ მაქსიმუმ 3 წუთში. ასე რომ დილას ჰქონდა შანსი და სანტრედიელებმა შეძლეს. შეძლეს კონშეტევაზე აი ამ წარმატების მიღწევა, რასაც ქვია ზედიზედ მესამე შეხვედრაში წაუგებლად მოქმედება და ზედიზედ მესამე შეხვედრაში უკვე მოგება. აქ ალბათ ყვითელბარათს მიიღებს ახვლედიანი, რომელიც ახერხებს აქ უკვე წინა შეხვედრაში ჰქონდა მას შანსი პენალტის ნიშნულიდან გოლის გატანისას საბურთალოთ წინააღმდეგ და საბოლოო დღეს შეძლო მან ძალიან მნიშვნელოვანი გოლის გატანა და ის გოლი არის სანტოდიელთა რიგებში მისთვის პირველი გოლი და ძალიან ემოციურადაც აღნიშნა რა თქმა უნდა მან ეს გოლი. კიდევ ერთხელ განმეორებით ინჯგიას გადაცემა, იქ არ იყო თამაშგარე და დასწრებაზე ძალიან კარგად ითამაშა ახვლედიანმა და აღნიშნა გოლამდე გადაწყვიტა ახვლედიანმა. ძალიან ბედნიერია, რა თქმა უნდა შეგვიძლია მიულოცოთ მასაც ეს სადებიუტო გოლი სანტოდიელთა.